სოფლის მეურნეობის სამინისტროში გრძელვადიან დაბალპროცენტიან სესხებზე განცხადებას აკეთებენ. Როგორც გაირკვა, მარტიდან აჭარის რეგიონში სესხების გაცემის პროცესი დაიწყება, ამჟამად კი შესაბამისი სამსახურები იმ ბანკებთან აწარმოებენ მოლაპარაკებას, რომლებმაც სესხების გაცემა უნდა უზრუნველყონ. Როგორც სამინისტროში განგვიმარტეს, სესხით სარგებლობა ნებისმიერ იმ ფერმერს შეძლება, ვინც შესაბამის რეგისტრაციას გაივლის. 5000 ლარამდე ოდენობის თანხის მოთხოვნის შემთხვევაში ფერმერებს პროცენტის გადახდა საერთოდ არ მოუწევთ. Რაც შეეხება 10000 ლარამდე თანხის ოდენობას, ამ შემთხვევაში ფერმერები დაბალპროცენტიანი განაკვეთით ისარგებლებენ. Სესხის მსურველი პირების განცხადებები სოფლის მეურნეობის სამინისტროშია გადაგზავნილი. დაბალპროცენტიანი სესხების მსურველებმა, ერთ-ერთმა ფერმერმა ჩვენთან საუბრისას აღნიშნა, რომ მსგავსი შეღავათი მისთვის ხელსაყრელია და იგი სოფლის მეურნეობის სამინისტროსგან თანხის დამტკიცებას მოითხოვს. განაცხადი გავიშევიტანე ერთი თვის განმავლობაში დაბალფასიანი კრედიტის აღებაზე. ეს თანხა მჭირდება ციტრუსის საქმეში ჩადებისათვის. თანხა ახლა მე რო ვითვალისწინებ, უკვე დრო მოვიდა ისეთ, რომ სახელშეკრულებო საქმიანობა ექნება ეს ციტრუსიც. ხო და როცა ხელშეკრულებას ეხება საქმე, ბაზაში უნდა გედოს მანდარინი. ისე ძნელია საქმე და ალბათ 700,000 მინდა რომ დამხმარე შენობები ავიშენო. მცირემიწიანი ფერმერები, ასე რომ ვთქვათ, შესაძლებლობა აქვთ ყოველგვარი პროცენტის გარეშე 5000 ლარამდე მოცულობის სესხის დაკრედიტება გამოტანა ბანკებიდან. შეძლებულ ფერმერებზე, ასე ვთქვათ, ვისაც ფართობებიც დიდი აქვთ და შედარებით ფართომასშტაბიან სამუშაოებს ეწევიან, ისინი მიიღებენ 5000 ლარიდან 10000 ლარის ოდენობამდე, რა თქმა უნდა, მათი ბიზნეს გეგმის შესაბამისად. ოღონდ ამათი უკან დაბრუნების თანხა იქნება პროცენტი, ანუ 7-8%-ის ფარგლებში.